ინფოცხლის ჟურნალისტ თავს დაესხნენ სამეგრელოს კიდევ ერთ სოფელში ჩხოროწყუს რაიონის სოფელ მუხურში საინფორმაციო სააგენტოს გადამღები ჯგუფისთვის ხელის შეშლა ჟურნალისტმა მალხაზ ბასილაიამ სცადა. ბასილაიამ გადაწყვიტა ინფოცხლის მიმართ უარყოფითი დამოკიდებულება და აგრესია ღიად გამოეხატა, თუმცა ამის საშუალება თავად მოსახლეობამ არ მისცა. ინციდენტი მაშინ მოხდა, როდესაც სააგენტო ჟურნალისტები მუხურში ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატისა და მოსახლეობის შეხვედრას აშუქებდნენ. შეგახსენეთ, რომ მალხაზ ბასილაია პრეზიდენტ სააკაშვილისგან ღირსების ორდენით არის დაჯილდოებული. ა ქორწილებს იღებდი 24 საათიდან. შევი ხარ საერთოდ. ჟურნალისტი კითხულობ, მაგრამ ჟურნალისტი ხარ? არ ვალდებული რომ შენ საკუთარ წარმოგიდგინო. შენ ვალდებულებას კი არა. ჩუმად ვილაპარაკო, ხალხი არ შეკრებილი და ასე უხეშად ვილაპარაკო რა. ჩუმად ვილაპარაკო, რატო უნდა ვილაპარაკო? რატო უნდა უწიო ხოლმე მინა ხარ შენ ისე? ვინ ვარ და კორესპონდენტი ვარ? ჩვენ არ არის გაჩხუბები, ჩვენ ხალხი შეკრებილი ვარ. ჩვენ გაჩხუბები, პირველად გაჩხუბები. ვინ გაჩხუბება? ხალხს კითხები. ეს არის პრესის მიმართ ხელი შეშლა, იცი შე? ვინ ხარ? ვინ არის გამოჭრილი?